მაყურებელმა უკვე იცის, რომ რეალური სივრცე დიდ ყურადღებას უთმობს საქართველოში მეწარმეობის განვითარებას. დღეს მეწარმეობის განვითარების სააგენტო პირველ ფორუმს მასპინძლობს, რომლის მიზანიც მეწარმეთა შეხვედრები და ბიზნეს კონტაქტების დამყარებაა. ფორუმში 200-მდე სამრეწველო და სასოფლო სამეურნეო კომპანია მონაწილეობს. როგორც ვიცი, ამ დროისთვის 350-ზე მეტი შეხვედრა უკვე გაიმართა. ჩვენ ახლა გვერთვება ანა კვარაცხელია, მეწარმეობის განვითარების სააგენტოს დირექტორი. მოგესალმებით, ქალბატონო ანა. მოგესალმებით. როგორ შეგიძლია შეაფასოთ დღევანდელი ფორუმი? თუ არ ვცნები, ეს 2014 წლიდან პირველი ფორუმია, როცა ბიზნესი ხდება ბიზნესს. კი, რა თქმა უნდა, ეს პირველი ფორუმი იყო. რეალურად პროექტი დაიწყო 2014 წლის ივნისში და დღემდე ჩვენ მხარი დაუჭირეთ 213 კომპანიას. დაახლოებით 9.5 მილიარდ ლარამდე ინვესტიცია კერძო სექტორში განხორციელდა. 250 მილიონ ლარზე მეტი სესხები გასცა კერძო სექტორმა, ანუ კერძო ბანკებმა კომპანიებზე. რეალურად დღეს მოხდა უკვე ისე, რომ 150-ზე მეტმა კომპანიამ, რომელსაც უკვე პროდუქცია აქვს, ნაწარმოები, პროგრამა აწარმოებს საქართველოს ფარგლებში, ისინი შეხვდნენ ერთმანეთს, ჰქონდათ ბიზნეს შეხვედრები, სხვადასხვა მოლაპარაკებები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მათთვის პროექტის გაცნობის კუთხით, ასევე თავიანთი პროდუქციის წარმოადგენენ თავიანთი პროდუქცია. როგორც ვიცი, არაერთხელ ყოფილან ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მეწარმეები, რომლებიც ამ პროექტში არიან გაერთიანებულები და მათი მთავარი გამოწვევა პრინციპში მაინც არის ბაზრის მოპოვება. ამ შემთხვევაში თუ გამოიკვეთა თავად ბიზნესისგან სხვა ბიზნესისთვის დახმარების ვთქვათ კუთხით, რომელიმე ბაზრის მოპოვებაზე მსჯელობა ან ამ ტიპის შეხვედრებში, აი რა იყო წამყვანი თემები მათ შორის? ანუ რეალურად ბაზრის მოპოვებასთან დაკავშირებით, ანუ პირველი რაც არის ასევე პრობლემა საქართველოში, როგორც მოგეხსენებათ, არის სავაჭრო ბალანსი, ანუ დიდი რაოდენობით იმპორტირებული პროდუქტი და ასევე რა თქმა უნდა ექსპორტის წახალისება და ხელშეწყობა. იმპორტირებული პროდუქტის კუთხით, რა თქმა უნდა, როდესაც ქართველი მეწარმე ქართულ მეწარმეს ხვდება, ან იგივე ვთქვათ საცალო მოვაჭრე ქსელებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათი პროდუქტის ცნობადობა გაიზარდოს, შესთავაზონ ერთმანეთს კონკურენტული როგორც ხარისხი, ასევე ფასები. შესაბამისად, ესეთი ღონისძიებები ხელს უწყობს უბრალოდ ამ ტიპის შეხვედრებს, რომ მათ ინფორმაცია გაცვალონ, რომ მაგალითად შეიძლება საქართველოში იყიდო ესე თუ ის პროდუქტი და არ იყოს საჭიროება იმისა, რომ შემოიტანო იმპორტზე. ასევე რაც შეეხება ექსპორტის ნაწილს, მეწარმეობის განვითარების სააგენტო ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს ამ მიმართულებას. 2017 წლიდან ჩვენ კიდევ უფრო ბევრი ღონისძიება გვაქვს და ანუ დაგეგმილი ექსპორტის წახალისების კუთხით და რა თქმა უნდა ჩვენი ბენეფიციარები, როგორც აწარმოებს საქართველოს ბენეფიციარები, ასევე ზოგადად კერძო სექტორი საქართველოსი შეუძლია მობრძანდნენ და მეტი ინფორმაცია მიიღონ და ჩაერთონ ჩვენ პროგრამებში თუ სხვადასხვა ხელშეწყობის მექანიზმებში, რომელიც ჩვენ გვაქვს. გაქვთ თუ არა ცენტრები რეგიონებში და შეუძლია თუ არა ვთქვათ რეგიონში ადამიანებს, რომლებსაც კარგი ბიზნეს იდეები აქვთ, იყვნენ ჩართულები თქვენს პროექტებში? რა თქმა უნდა, ანუ რეალურად პროგრამა აწარმოებს საქართველოში ხორციელდება რეგიონებშიც. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ 92 კომპანია არის საქართველოში, ესა თბილისში 213-დან დანარჩენები არიან რეგიონებში გადანაწილებული, ნებისმიერ რეგიონში საქართველოში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, პირიქით, ანუ ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეგიონულ განვითარებას და მოგეხსენებათ, რომ დიდი ბრუნვა არის თბილისში თვითონ კერძო სექტორის და შესაბამისად ჩვენ ახალისებთ ნებისმიერ ინიციატივას, რომელიც რეგიონში განვითარდება და განხორციელდება. ანა, რომელი რეგიონია გაცილებით უფრო აქტიური? შეგიძლია თუ არა გამოყოთ რომელიმე რეგიონი, სადაც უფრო გააქტიურებულია, ვთქვათ, ეს ამ პროექტებში ჩართულობა? ჩვენ რა თქმა უნდა სხვადასხვა პროექტების ფარგლებში გვაქვს სხვადასხვა ტიპის რეგიონების მიმართ მეტი აქტივობა გამოჩენილი. თვითონ აწარმოებს საქართველოს ნაწილში საკმაოდ ბევრი პროექტი არის შემოსული სამეგრელოდან, გურიიდან და ასევე აჭარიდან. თუმცა სხვა პროექტები, რომელიც ჩვენ გვაქვს, აგრეთვე არის მაგალითად სასტუმრო ინდუსტრიის წახალისების კომპონენტი, არის ასევე მიკროგრანტების კომპონენტი, რომელიც გადანაწილებულია მთელ საქართველოში და რაღაც განსაკუთრებული აქტივობა არც ერთ რეგიონიდან არ არის, ანუ ყველა რეგიონიდან ერთნაირად არის აქტივობა დაფიქსირებული. ანა, მე მაინც მაინტერესებს, ყოველთვის როცა ვთქვათ ასეთი ინტერვიუ გეგმება ხოლმე ჩვენთან, ყველა ადამიანს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან არის ამაზე მოთხოვნილება, მაინც ყოველთვის მეკითხებია, რომ აუცილებლად დავსვით ესეთი შეკითხვა. აი, კონკრეტულად უფრო რა სფეროა ყველაზე მოთხოვნადი? სად შეიძლება ადამიანმა უკეთესი განვითარება პოვოს თავისი ბიზნესისთვის? შეგიძლიათ ვთქვათ აი კონკრეტული სფეროები დაასახელოთ? იცით როგორ არის, ანუ რეალურად როდესაც ხდებოდა თუნდაც აწარმოებს საქართველოს კომპონენტის
ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება, თუ რომელ სფეროებს უნდა შეეწყო სახელმწიფო, რომელ სფეროებისთვის ხელი, ჩვენ ყოველთვის ვაკეთებდით აქცენტს ექსპორტზე ორიენტირებულ დარგებზე თუ წარმოებებზე. თავიდან ასეც იყო, ანუ ჩვენ გვინდოდა, რომ რაღაცა ტიპის დარგებისთვის მეტი წახალისება ყოფილიყო, თუმცა კერძო სექტორის ინიციატივებმა გვაჩვენა, რომ რეალურად კერძო სექტორმა უკეთესად იცის, თუ რა ტიპის პროდუქცია უნდა აწარმოონ მათ და სახელმწიფო ამ მიმართულებით არანაირ განსაკუთრებულ პოლიტიკას არ აწარმოებს. ანუ ჩვენ იმისათვის, რომ კონკურენციაში ერთმანეთთან შევიდნენ კერძო სექტორი და ჩვენ რაღაც კონკრეტულ დარგს, რაღაცა განსაკუთრებული სუბსიდია არ მივაწოდოთ, ამიტომ ჩვენ ვართ მაქსიმალურად გახსნილები ნებისმიერი მრეწველობისათვის და შესაბამისად ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პროექტები სხვადასხვა მიმართულებით. აქვე აღსანიშნავია, რომ ზოგი დარგები მრეწველობის ზოგი მიმართულებები საერთოდ არ არსებობდა ან იყო ძალიან მწირი და აწარმოე საქართველოში პროექტს ფარგლებში კიდევ უფრო გაფართოვდა და ძალიან ბევრი პროექტი არის. ანუ ეს კონკრეტულად ვერ ვიტყვით ხო, რომ აი კონკრეტულად მოთხოვდა სასტუმროს მენეჯმენტზე სიტყვაზე. ბატონო, აი სასტუმროს მენეჯმენტი ან სასტუმროს ბიზნესი დღეს თქვათ, აი ყველაზე მოთხოვნადია. შეგვიძლია კონკრეტულად აი ესე თქვათ, აი ამ მიმართულებაზე თქვათ, რომ კი, ეს ამის მოთხოვნა საქართველოში არის. იცით როგორ არის მოთხოვნა საქართველოში, ანუ თუ ჩვენ იქიდან გამოვალთ იმ მდგომარეობიდან, რომ რომელ პროდუქციაზე არის საქართველოში მოთხოვნა, საქართველოში მოთხოვნა ძალიან ბევრი პროდუქციაზეა და მით უმეტეს ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ იმპორტის მონაცემები, ჩვენ ვნახავთ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა პროდუქტების არის შემოსული. შესაბამისად, თუ იმ პროდუქტს საქართველოში ვაწარმოებთ და ვაწარმოებთ იგივე ფასის და იგივე ხარისხის და კონკურენტუნარიან პროდუქტს, რა თქმა უნდა, ეგ იმას ნიშნავს ავტომატურად, რომ ამ პროდუქცია არის მოთხოვნა საქართველოში. შესაბამისად, ჩვენ თუ იმ ტენდენციებს მივადევნებთ თვალყურს, რომ ტურიზმი ყოველწლიურად იზრდება და წელს 20%-იანი ზრდა ჰქონდა, შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასტუმრო ინდუსტრიის კომპონენტი ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, მოკლევადიან ჭრილში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც იხსნება ყოველთვის, ანუ ყოველთვიურად თუ ყოველწლიურად ძალიან ბევრი ახალი პროექტი. თვითონ აწარმოეს საქართველოს კომპონენტის ფარგლებში ჩვენ 14 ახალი პროექტი გვაქვს და ეს კომპონენტი მხოლოდ 6 თვეა რაც დაიწყო, დაახლოებით 28 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა და ეს პროექტი არ მოიცავს თბილისსა და ბათუმს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს პროექტი მხოლოდ რეგიონში ხორციელდება და ეს 14 პროექტი არის გადანაწილებული სხვადასხვა რეგიონებში. შესაბამისად, ესეც მიანიშნებს იმაზე, რომ კერძო სექტორს აქვს ძალიან დიდი ინტერესი იმისა, რომ გახსნას ახალი სასტუმროები. ანუ თვითონ კერძო სექტორი თვითონ წვითავს რა, ანუ ბაზარი არეგულირებს ფული და ეს რა თქმა უნდა, ანუ ჩვენაირ ეკონომიკაში, რომელიც ესეთი გახსნილია, პირიქით მეწარმემ უკეთესად იცის და ჩვენ სახელმწიფო გარკვეულწილად მათგან სწავლობთ, ისინი გვაძლევენ ჩვენ რაღაცა ტიპის დირექტივებს, ჩვენ მათ რეკომენდაციებს ვითვალისწინებთ და ზუსტად ესე ხდება ნებისმიერი პროექტის ასე ვთქვათ უკეთესობისკენ სვლა და ჩვენ ძალიან ბევრი ცვლილებები განახორციელებთ. თვითონ პროგრამა აწარმოეს საქართველოში ამ ორი წლის განმავლობაში, რათა ის ყოფილიყო მაქსიმალურად მორგებული კერძო სექტორზე და რაც უფრო ეს პროექტები მორგებულია კერძო სექტორზე, მით უფრო მეტი კომპანია იღებს ამ პროექტებში მონაწილეობას. ანა, მე ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს კიდევ თქვენთან და ვიმედოვნებ, რომ ერთჩვენიერ დღეს თქვენ აუცილებლად იქნებით ჩვენი სტუდიის სტუმარი. თუმცა მე ვითვალისწინებ იმას, რომ ხვალ თქვენ ეკონომეტს, თქვენი სააგენტო ეკონომეტს სტუმრობს, ასე რომ ალბათ დანარჩენ თემებზე თქვენ იქ ისაუბრებთ და ეს იქნება ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და ჩაგვერთვეთ. მე რამდენიმე წამიან ჭრაზე გავდივარ და შემდეგ ისევ ბრუნდები სხვა მნიშვნელოვანი თემით.